NDI's official Bakitis Dagmarze Dangreuli Shenobebi, Nasakhlarebi da Poliklinikebi, Amadgilebshi, Aseolobit Amomrchevelia Registrerebuli, Tumtsa, Realurad Aravin Tsxorobs. Amomrchevelta Liga, Romelits Archevnos Siebs, Paraleluad Amotsvebs, Amtkitsebs, Rom Monatsemshi Tsdomileba 25% Axtsavs. Sarchevnos Siebis Gadamotsvebis Sakhmtsipo Komissiashi Ki Irtsmnebia, Rom Samokhalako Reestan Aktivurad Tanamshromoben da Shestorebuli Monatsemit CSKO-s Tvis Bolos Gadaetsema. Tbilisi, Tabukashvilis kucha nomeri 3. Es Amerikis Eronul Demokratiuli Institutis samushao adgilia. Tumtsa 9 amomrchevelia registrirebuli. Bolo randomime tselia shenoba NDI-s ijarit aks agebuli, manamde ki ak samkhedro politsia mushaobda. Elbakidis dagmarti, sanapiros mkhares mkholot erti shenoba darchenili. Garshemoqiqobit chemosazguli nangrebebia. Akats randomime ateuli amomrchevel fiksirdeba. Mirza Gelovanis kucha nomeri 4. Or sartulia shenobashi 500-se meti amomrchevelia chatsareli. Amomrchevel Талликис тамждомарем Леван Чикуайдзем сахли пирадат шиамоцба. 573 ამომრჩეველი მომცრო ზომის შენობაში ჩვენი თვალით ვნახეთ ახლა შენობის ზომას. ყველაზე მეტად აღმოჩნდებელია მისამართები, რომლებიც არ არსებობს. ქუჩა მთავრდება, საარჩევნო სიაში ნომერაცია გრძელდება. Корпуსის სადარბაზოები მთავრდება, საარჩევნო სიაში სადარბაზოების ნომერაცია და ბინები და ამომრჩეველები გრძელდება. ამომრჩეველთა ლიგა საარჩევნო სიების გადამოწმებულ ვარიანტს უახლოეს დღეებში წარადგენს, თუმცა მათი წინასწარი ინფორმაციით ამომრჩეველი სხვადასხვა ორგანიზაციის პოლიკლინიკისა და ბენზინ გასამართი სადგურის მისამართია დარეგისტრირებული. ლიგის წევრები პასუხისმგებლობა სიების გადამოწმების სახელმწიფო კომისიასა და სამოქალაქო რეესტრს აკისრებენ. საარჩევნო სიებში არსებულ უზუსტობას არც სახელმწიფო კომისიაში უარყოფენ, თუმცა კომისიის წევრები ბევრ დარღვევას, მათ შორის მირზა გელოვანის შემთხვევას ტექნიკურ შეცდომას უწოდებენ. გელოვანთან დაკავშირებით ეს არის ვაშლი ჯორჯი მდებარე ტურიზმის მრავალდარგოვანი კოლეჯი დევნილების საერთო საცხოვრებელი და ამასთან დაკავშირებით კომისიამ განახორციელა იქ კარდაკარი და მარშალ გელოვანი კონკრეტულად რომელიც ვეძიში მდებარეობს იქ რამოდენიმე ამომრჩეველია რეგისტრირებული თუმცა ეს რა თქმა უნდა ორივე მისამართი ცალკე გაიყოფა და უკვე საბოლოოდ იქნება სხვადასხვა საარჩევნო უბნებში ფიქსირებული სახელმწიფო კომისია საარჩევნო სიების საბოლოო ვარიანტს 1 აგვისტომდე წარადგენს. სიების კომისიის პარალელურად ქართული ოცნება და ამომრჩეველთა ლიგაც ამოწმებენ.